გამარჯობათ მეგობრებო. მოგესალმებით ყველას, როგორც იქნა დავბრუნდი და დღეს გადავწყვიტე რომ ჩანთის დეკორი გამეკეთებინა, ძალიან აქტუალურია პატარა ჩანთები. სახში მქონდა ასე და გადავწყვიტე რომ მისი დეკორაცია გამეკეთებინა. ეხლა განიხილეთ თუ რა გამოვიდა. Та-дам! და თუ გაინტერესებს როგორ გააკეთოთ აი ასეთი ჩანთა, მაშინ დარჩით და უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. ისურვებთ წარმატებებს და მოგვაქვს შეხვედრამდე დროი. ჩვენ დაგვჭირდება ჩანთა, მაკრატელი, კრისტალის ჯაჭვი, ხელთათმანი, სარკის ნამსხვრევები, გამთაკის წებო და ფორმირებადი წებო. ჩავუცვათ ხელთათმანი. ეხლა ვიწყებ ფორმირებადი წებოს გახსნას. მინდა გითხრათ, სანამ წებოს გახსნიდეთ, ძალიან არასასიამოვნოა და თუ არ გინდათ რომ თქვენს ცხურში გეცეთ ის სუნი, რაც მე შევიყნოსე, ინჯობესია რომ ოდნავ მოშორებით დაიჭიროთ სახის არეალიდან. ვიწყებ ახლა სარკის ნამსხვრევების დამაგრებას. თუ არ გაქვთ შესაბამისი ზომის ნამსხვრევები, მისაძებელია რომ აიღოთ ჩაქრჩი და პატარა ნაწილებად გაყოთ. აუცილებელია ასევე რომ სანამ სარკის დაამაგრებდეთ, მანამდე გვერდები რამენერად დაამუშავოთ და გააგრძელეთ დაწებება. ახლა ავიღე მაკრატელი და ვიწყებ ზედმეტი წებოს მოშორებას. შემდეგ გვჭირდება გამთაკის წებო და კრისტალური ჯაჭვი. ვიღებ შესაბამის ზომას, რა ზომაც მომჭირდება. აი ესე გამოიყურება ჩვენი ჩანთა.